postmodernizmi, ქართული postmodernizmi. Вот. იწება სადღაც 60-იანი წლების მეორე ნახევრიდან, მე ასე გონია, მისი პირველი ნიშნები ჩდება ოღონდ ჩდება ქართულ თეატრში, კინემატოგრაფში, სახვის ხელოვნებაში. ეს საქმე უფრო ეხერხებოდა ქართველებს ყოველთვის. მინდა ეს ესთეტიკური და ვიზუალური დარგები ხელოვნებისა, ვიდრე ანალიტიკური ლიტერატურული. მიხეილ თუმანიშვილის სპექტაკლები, ჭინჭრაკა, აუშვათ. რობერტ სტურვას სპექტაკლები, შესანიშნავი სპექტაკლები, კარსოთ ალბათ, ხანობას, წარწის წრე, წყვარყვარე თუთაბერი, ბერგიდესკი 70-იანები, დასაწყისია რიჩარდ მესამე. ესენი უკვე პოსტმოდერნისტული ესთეტიკის მატარებელი ნამუშევრებია, სადაც მიდის სხვადასხვა ენობრივი კოდებით თამაში, კარნავალიზაცია, პაროდირება. ქართული კინო სამწვასაზრისით ძალიან საინტერესოა, ეკნება ეს გიორგი გაბელია, ელა შენგელაია, რეზო გაბრიაძე, რომელიც მრავალფეროვანი ფიგურა სამწვასაზრისით, როგორც დრამატურგის, როგორც თეატრალი და როგორც კინოსცენარისტი. საკუთივ ლიტერატურაში პოსტმოდერნიზმი იმ პერიოდში ჩდება ნაკლებად, თუმცა რამოდენიმე მაგალითი მაინც ბახშედა 70-იან წლებში, ეგონა ბოჭანაშვილთან შეიძლება დავინახოთ ეს ნიშნები. მაგრამ ყველაზე ინტენსიურად მაინც ეს ტენდენცია წარსულშიც უკვე საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ 90-იან წლების დასაწყისში 90-იან წლებში თქვით საერთოდ როდესაც უკვე ინფორმაციაც შემოდის უფრო ადვილად უფრო ღიად წინა ლიტერატურული ხასიათის იქნება ეს თეორიული ნამუშევრები პოსტმოდერნისტთან დაკავშირებით თუ ისეთი თხზულებები რომლებიც პოსტმოდერნის პოსტმოდერნისტული პროზის ასე ვთქვათ უკვე კლასიკური ნიმუშებად იქცა. მაშინ გამოჩნდა მახსოვს უმბერტო ეგოს ვარდის სახელი, გამოვიდა მილორად პავიჩის ხაზარული ლექსიკონი, პუშკინი. ნელსურნელება ნელსაცხებელი და დაინტერესდა ახალგაზრდა ქართული ლიტერატურები ამ საკითხით. თან ეთქობა დროის სულიც იყო ეგეთი, ეპოქას ეგეთი იყო. ქაოტური ან უგარეული მოხსენებად აი ამ ქაოსში და ამ რაღაც გარდატეხის პერიოდში, კრიზისის პერიოდში მინდა სააზროვნო, წერილი სააზროვნო სტილისტიკაც შესაბამისი გახდა. დაიწყო წარსულის ხელახალი წაკითხვა, კლასიკის ხელახალი წაკითხვა თავისი პაროდირებით, თავისი კარნავალიზაციით, რაც პოსტმოდერნისტული პროგის ერთ-ერთი მახასიათებელია. თანდათან იჩენს ეს, თანდათან ვლინდება ეს ქართულ ლიტერატურაშიც. დაიწყო ქალაქის თემამ წამოწევა, რომელიც მანამდე მაინც და მაინც არ იყო განვითარებული ქართულ პროზაში. საერთოდ ქართული ენის ურბანიზაცია დაიწყო, სლენგი შემოდის ქართულ ენაში ინტენსიურად. გახსოვთ თქვენ საავტორები არ გამოჩილებს არის თავის რომანებში სლენგი ინტენსიურად გამოყენებული. და შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ მოდულ ტენდენციად იქცა ჩვენს ლიტერატურაში დღესაც კი. მიუხედავად იმისა, რომ ეს ეტაპი მსოფლიო ხელოვნებაში რაღაცნაირად უკვე დაიღალა, ვთქვი, დაღლის მდგომარეობაშია, დაღლის მდგომარეობაში არ მოხდა მსოფლიო ხელოვნება პოსტმოდერნის თვალსაზრისით, რაღაცნაირად ამოწურა თავი ამ ხედვამ, სამყაროს ამგვარმა ხედვამ და ალბათ რაღაც ახლისკენ წავა, მიდის უკვე ჯერჯერობით კონკრეტული ნიმუშები ალბათი არ ჩანს, მაგრამ რაღაც ახალი დაიწყოს ამის განცდა მე მაქვს და ჯერჯერობით ძაბებს.